Մեսալմովիտ ես գադացեմը կորիս աքցենտի եմ ժուրնալիստի թակո պետրիշվիլի որ դղեվանդել գադացեմաշի վիսավորդ ախալցիխեց մունիցիպալիտեցի որիատաս ոտցելց գանխործիել է բուլ ինպրաստրուկտրոլ պրոյեկտեպսը, մին դինար է պրոյեկտեպսը, Մոգեսալմեմիտ, կալոնտակուտքեն մոգեսալմեմիտ չմեծ պոսախլիումաս, չմեծ մենեց մաղուրեմելց նեխարիարումը մոգիցույի դգադացեմաշի, դա չմեծ գուզիլիա վիսավուրոտ ռոգոց ուրիետասոցիլիս մինդինարե պրո Իպետար դավիտ խատորիատաս ոտցիցլի դարն դեկեմբերշի, որետաս ծխրամետիցլիս դեկեմբերշի բյուջետի դայգեգմա թեքուսմետի միլիոնի լարիտ։ Դա բունեմբրիվ ամաշետի դա ինպրոստրուկտրոլի պրոյեկտեպիս դա սպատոսխա պրոյեկտեպիս ռա գանխործիլ դա ինպրոստրուկտրոլ պրոյեկտեպս ռոմ միվակցի էտը պրոխորը դղեբա, ռայիկ օրիատասոցիցլիս Նավդիրոտ որիատասոցից էլի դայգիմմա ձալիան ասետքատ շետախնումբուլատ մոսախլումաստան ադգիլուբրիվի տիտով սոպելսի, կալակսի չույն կոնդա շեխոդրեմի մոսախլումաստան, դա մատ միերծ ամոցեղուլի պրիրոտետեմիս գեգ Պոնդիդանը ծանում ծենտրավոր բիուջետի դան չյան սակվոն սոլիդուրի տախագամուգեղո, թխեն բձանետրով չյանի բիուջետի որիետաս սոցիլի զասացկշի դայիկիկ մա թեքսումետի միլիոնիտ, թումցա էս բիուջետի դղեզ գումարիով Սկովոլիս իպրաստուկտուրիս բոցկովիս տանխեմի, Սոպլիս խարդացելիս պրոգրամիս պարգլեպշի գամոգոպելի տանխեմի, ստիկիս պրևենցիիս միզնիտ, դա ստիկիս լիկիդացիիս միզնիտ գամոգոպելի տանխեմի, դա թլիանումբաշի ամոգոլապերմա դղեջ դղոմարյովի թուպետ ախոյի տոզդատի միլիոնի շիատ գինա։ Չեն մեջեմ ինդիլա գիտրատ որիատա սոցցենց դա ախոյիտ որաս ասամուզդատ պրոյեկտի իպրաստուկտուրի որիետասոչի դասրուդեմ ծենցվե, թումցա չույն գողաքս ասև էր ամուդենիմ է գարդամավալի պրոյեկտի գամոցխադեմ ուլի տենդերի թրոմելից դայիցկեմա որիետասոչ ծենց, դա գախուրցիլիվա ուզդեր ծենց, ես արիս որ ծենտրալ ինպրաստրուկտուրուրի պրոյեկտեմիս ատույս, ռոմելից չույն որիատա սոցիլիս ագուստոշի մի վիղետ դախովից սամ միլիոն ամդ է դամատեմիտի տանխա, ռազեց կամոցխատ դա պրոյեկտեմի, ամ պրոյեկտեմիս նացելի ուկե դասուրլեպուլի է, նացելի միմ դինարեոպս, թումցա իկո իսետ իմ սույլի պրոյեկտեմի ամթախիս պարգլեպշի, ռումլեից ռատկվանունդա ծես վերմոյստրեմուդա, դա գադավիդա անում ռավացգյան ասև է Սոպել Մուգարիցիս ատյուս ասմելիցկլիս մագիստրալիս մոցկոբա, դա ախլուբ իտեսեց ռոասի ետասի դարիս պրոյեկտի է, դա ասև է Սոպելի Սխույլիսի Սավոշուբաղիս ռիաբիլիտացի է, սամի պրոյեկտի արիս ծենտրավորի բիուջետի դան ռողործ գարդամավոլի պրոյեկտեմի ասի գամոցխադեմուլի։ Ասև ադգիլոբրիվի դան, չույն ադգիլոբրիվի բիուջետի դանած գողաքս գարդամավոլի պրոյեկտեմի, ակվ եմ ինդաշ Սույերիսա դա բոգիս սիտակձեմիս ռիաբիլիտացիա, արիս խույլիսիս, արիս ամաջիս, դա ասև է ծխրութիս սիտակձեմիս ռիաբիլիտացիմի դա ես պրոյեկտեմից արիս գարդամավոլի։
იბედან ცენტრალური ბიუჯეტი ახსენეთ ბატონზაძე, მე ვიცი რომ თანხარცა ირიცხება თუ ათვისება არ მოხდა ბოლომდე, შემდეგ წლის ბოლოს აბრუნებთ ხოლმე ამ თანხას უკან. თუ მოხდა წრევანდელ წელს ათვისება ბოლომდე იმ თანხის, რაც სახელმწიფო ბიუჯეტიდან ახალციხის მუნიციპალიტეტისთვის იყო გამოყოფილი. წელს რაც იყო თანხა გამოყოფილი, როგორც მოგახსენეთ, ის პროექტები, რომელიც უკვე დასრულებულია და რა თქმა უნდა თანხა ათვისებულია, დანარჩენი რაც იყო დაგეგმილი 2020 წელს დასამთავრებელი პროექტები, ყველა დასრულდება, ნაწილი ახლა მიმდინარეობს მიღაჩავარის პროცედურები, ნაწილი დეკემბრის 15-მდე ჩვენ ყველა პროექტს დავასრულებთ და შესაბამისად მოხდება ანაზღაურება მშენებლებზე, ისე რომ ის გეგმა რაც იყო გათვალისწინებული, სრულად იქნება ათვისებული. ანუ ჩვენ უკან არ ვაბრუნებთ თანხას ცენტრალურ ბიუჯეტში ამ წელს. Ара, пирикит, ჩვენ მზათავართ, ნებისმიერი თანხა თუ კიდევ გვექნება დამატებით, არადროს არ ყოფილა ჩემი მუშაობის პრაქტიკაში, რომ ჩვენ რაიმე თანხა დაგვჩენოდა, რომელიც უკან დაბრუნდა ბიუჯეტში და ვერავითვისეთ პირიქით. ყოველთვის მოძიების პროცესი ვარ და მზარდია ჩვენი ბიუჯეტი, ასევე მზარდია ცენტრალური ბიუჯეტიდან მოწოდებული თანხები, რომელიც გამოყოფილია ინფრასტრუქტურისთვის. Я, წრევანდელი წლის ერთგვარი გამოწვევა იყო პანდემია. იმიტომ რომ რაღაცა შეწყდა, ბევრი რაღაც ადამიანები აღარ მუშაობდნენ, პროექტებს პრობლემები შექმნა. რეალურად იყო თუ არა პრობლემები აი ამ ინფრასტრუქტურული პროექტებისთვის? რამე დაგვრჩა თუ არა პანდემიის გამო თქვა დასასრულებელი ან პრობლემა შექმნა თუ არა ამ პროექტს? რა თქმა უნდა, სამწუხაროა რომ პანდემია არის როგორც სოფლიოში, ისევე ჩვენს მუნიციპალიტეტში. მე ვისარგებლებ შემთხვევით და მინდა სამძიმარი გამოუცხადო ყველა იმ ოჯახს, რომელიც ოჯახების წევრებიც სამწუხაროდ შეეწინენ პანდემიას, ასევე გვაქვს ჩვენ ახალციხის მუნიციპალიტეტის ასეთი ფაქტები. რაც შეეხება ინფრასტრუქტურული პროექტების მუშაობას, მინდა გითხრათ, რომ შეფერხება იყო, რა თქმა უნდა, სამუშაოების იმ რეკომენდაციების გათვალისწინებით, რომელიც იყო გამოცემული შესაბამისი უწყებებიდან, ეს იქნება უწყებოთა შორის საბჭოთა სამინისტრო, ამას ჩვენ ვითვალისწინებდი და ასე ვითვალისწინებდი ჩვენი ხელმძღვანელები, რაც შეფერხება გამოიწვია ამის შესაბამისად იმ შეფერხების პერიოდში მოხდა ხელშეკრულების ვადის გაგრძელება. ანუ სამუშაოები შეფერხებაში რას გულისხმობთ ბატონო ზაბოდიში? ანუ რა ტიპის შეფერხებები იყო ეს? ეს იყო უფრო გაზაფხულით, იმიტომ დისტანციურად მუშაობდნენ თვითონ ობიექტზე მომუშავე პიროვნებები, ალბათ ქალაქშიც და სოფლებშიც და ქალაქში შეამჩნევდნენ, თქო, ძირითადად პარკი და ტროტუარების რეაბილიტაცია მიმდინარეობდა და ამან გამოიწვია რაღაცა პერიოდი ჩვენ ნახვით 2 კვირის მანძილზე სამუშაოები შევაჩერეთ კიდევაც იმის გამო, რომ პანდემია არ გავრცელებულიყო, თუმცა ამან ხელი არ შეუშალა მიმდინარე სამუშაოებს. ნუში მოგასწარით 2 კვირა, ორივე საკმაოდ დიდი დროა, ხო, იმისთვის რომ რაღაცა პროექტი დაასრულო. დროში თუ იყო მოსტრებული ყველაფერი, რაც ქონდა თქვა დაგეგმილი? Ну, იყო რამოდენიმე პანდემიის გამო შეფერხება, რაც იყო ეს ჩვენ გავითვალისწინეთ და შესაბამისად მოხდა იმ ვადების გაგრძელება, ხელშეკრულების დასრულების, ეს მოგახსენებ და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუმცა ის რომ იმის გამო რომ პანდემია იყო, რომელიმე მშენებელი ან სამუშაო ამით არ დაზარალებულა, რა თქმა უნდა, ჩვენ გავითვალისწინეთ ეს ყველაფერი და შესაბამისი ვადები მოხდა ხელშეკრულებაში შეიძლება და შესაბამისი ვადებით გადაიწია სამუშაოები. კი ბატონო, სანამ ყველა დასრულებულია, ყველა სამუშაო, რომელიც პანდემიის გამო შეფერხდა, შეყონდა, ასე რომ ვთქვათ, ყველა დასრულებული პროექტია. კი ბატონო, სანამ კონკრეტულ პროექტებზე გადავალთ, სანამ რადგანაც პანდემია ვახსენეთ, მინდა გითხოთ, 2020 წლის მაისში საკრებულომ დამტკიცა საგანგებო ბიუჯეტი, რაც შეადგენდა 25000 ლარს. თუ გაიხარჯა ეს თანხა ან თუ გაიზარდა ეს ბიუჯეტი და რაში გაიხარჯა? ძირითადად მაინტერესებს, როგორ მართავს მუნიციპალიტეტი ამ პანდემიის პერიოდში იმას, რომ თქვათ არ გავრცელდეს ვირუსი. კი, მართალია, ძანდებით 25000 ლარი იყო გათვალისწინებული მუნიციპალიტეტის ბიუჯეტში, ეს იმისათვის, რომ პანდემიის შემთხვევაში სხვადასხვა საჭიროები ინვენტარი იქნებოდა, ეს დამხმარე საშუალებები ამისთვის და გარდა ამისა იმ შეჭირებული ოჯახებისათვის პროდუქტები დახმარების კუთხით. მე მინდა კიდევ ერთხელ ვისარგებლო შემთხვევით და ყველა ადამიანს, ვინც პანდემიის დროს და 2020-ში და 2019-ში დახმარების ხელი გამოუწოდა შეჭირებულ ოჯახებს, საკმაოდ დიდი აქტივობა იყო, როგორც ფიზიკური, ისე იურიდიული პირების მხრიდან,
და სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციებმა, დღეს მე მგონი არ გვაქვს ჩვენ დრო ეს ყველა ჩამოთვალოთ, რომლებმაც საკმაოდ დიდი რაოდენობით პროდუქტი და სხვადასხვა დამხმარე მასალები მოგაწოდა ჩვენი შეჭრებული ოჯახებისათვის. ჩვენ ჩვენი გვერდში დგომით მოხდა ამ ოჯახებისათვის პროდუქტებისა და სხვა დამხმარე მასალების მიწოდება, ასევე რა თქმა უნდა ჩვენს გავითვალისწინეთ ადგილობრივი ბიუჯეტიდანაც გარკვეული თანხა დაიხარჯა მიმართულებით და 3000 ოჯახზე მეც დავეხმარეთ რამდენიმე ასე ვთქვათ რამდენჯერმე. ასევე საბავშვობაღის სახსრდილებსაც როცა დაკეტილია იყო საბავშვობაღი და ვერ ფუნქციონირებდა დისტანციურ ასე ვთქვათ მუშაობაზე იყო გადასული, შესაბამისად პატარების ოჯახებს ის კუთვნილი თავის კუთვნილი პროდუქტები მიეწოდა რამდენჯერმე და ეს კიდე გაგრძელდება. დღესაც მოგეხსენებათ, რომ შეჩერებულია საბავშვო ბაღებში დისტანციური სწავლებაზე გადასული და ამაც კიდე დეკემბრის თვეში ისევ მივატოდით სასურსათო პაკეტებს. სოციალური რაც შეჭირებულებისთვის თუ გაგრძელდება სასურსათო პაკეტების თქვა დარიგება, ასე თქვა, იმიტომ რომ რამდენად საკმარისი იყო, ხო, ეს პერიოდი იყო დაახლოებით 9 თვიანი წყვეტა ქონათ ადამიანებს, ვერ გამოდიოდნენ რეალურად სახლიდან რომ ემუშავათ და ზამთრის პერიოდი მოვიდა და ისევ იგივე მდგომარეობაში ვართ, უფრო რთულში, მე მგონი უფრო ის ვრცელია ეს ვირუსის გავრცელების არეალი. თუ იგეგმება კიდევ რომ დაეხმაროთ აი ასეთ ოჯახებს, რომლებიც თქვა ყავდათ გაზაფხულზე თქვა თქვენს სიაში და რომელსაც დაეხმართ, აღმოჩინოთ დახმარება. რა თქმა უნდა, ამ ეტაპზე მუნიციპალიტეტი ისევ მუშაობს მოძიებაზე იმ პროდუქტების, იქნება თუ სხვა დახმარების საშუალებების, იქნება კიდევ დახმარების საშუალება, რაღაცა რაოდენობით პროდუქტების გვაქვს ჩვენ უკვე შეძენილი და ვფიქრობ, რომ ძალიან მალე ამას უკვე დავარიგებთ და ასევე ვისარგებლებ შემთხვევით და თქვენი მეშვეობით მინდა აუთხო ისევ და ისევ დახმარება როგორც იურიდიულ პირებს, ისე ფიზიკურ პირებს, რომ მათაც დაგვიდგნენ გვერდში და უდგნენ ჩვენს მოსახლეობას, შეჭრებულ ოჯახებს და ერთობლივად ერთმანეთის მხარდამხარ ასე რომ ვთქვათ, მივაწოდოთ ის საშუალებები, რაც გვექნება თითოეულ ოჯახს. ძალიან კარგი იყო ეს პირველივე, მე ყოველთვის მინდა ვამბობდა, კეთაც მინდა რომ აღვნიშნო, პანდემიის დაწყებისთანავე პირველივე რამოდენიმე დღეში სოფელხეობის მოსახლეობამ შეაგროვა პროდუქტები და პირველი ისინი გამოჩნდნენ, ვინც კი დაეხმარა ჩვენს მოსახლეობას. თავად მოსახლეობამ, ხო, თავი ინიციატივით. თავად მოსახლეობამ, თავით ინიციატივით, სკოლა იყო ამასთან თავი ჩართული, თავი სკოლა და მათი წამოწყებული საქმე მერე ასე ვთქვათ გავრცელდა და თითქმის არ დარჩა სოფელი, არ დარჩა ქალაქის მოსახლეობა, მეწარმეები, ასე ვთქვათ, რომ ყველამ უკვე აქტიობა გამოიჩინა და ყველა ჩაერთო ამ საქმეში. რა თქმა უნდა, როცა ერთად გვყავართ, როცა საჭიროა ერთმანეთის გვერდში დგომა, უნდა რა თქმა უნდა მოეხმაროთ ერთმანეთს. ბატონო, კარგი, დაუბრუნდეთ ისევ ინფრასტრუქტურულ პროექტებს, კონკრეტულ პროექტებზე მინდა რომ გადავიდეთ. მაგალითად, ამ წელს აწყურში გაჩნდა სარწყავი წყალთან დაკავშირებით ბოდიში პრობლემა. იყო რაღაცა ოჯახების ნაწილი, რომლებიც ამბობდნენ, რომ მათ ნაკვეთებამდე წყალი არ მიდიოდა. მიუხედავად იმისა, რომ პროექტი შესრულდა და ამბობდნენ, რომ დაიხარჯა თანხა, მაგრამ ჩვენ ნაკვეთებამდე არ მოდის წყალი, ასეთ იყო თვალწინებით 15 ოჯახი და ამბობდნენ, რომ აღმართია და იქ ვერ არის წყალი. მოითხოვდნენ თქვენგან სატუმბირატომ არ იქნაო გათვალისწინებული, რატომ შეიქმნა პრობლემა აწყურში სარწყავთან დაკავშირებით? ეს არის გაღმა აწყური, ეგრეთ წოდებული, და სატუმბი სადგური, რომლის რეაბილიტაციაც მუნიციპალიტეტმა რაოდენიმე წლის წინ გააკეთა, ამ ტერიტორიას ქვია ეგრეთ წოდებული ვენახების, ასე ვთქვათ, სავარგულები. ამ სატუმის სადგურით იმ დასახლებული პუნქტი, სადაც მოსახლეობა გამოთქვამდა გულისტკივილს, რომ მათ სარწყავი წყალი არ აქვს, რა თქმა უნდა, არ იყო გათვალისწინებული. ეს ტერიტორიები ირწყობოდა და არის დღესაც არის ბუნებრივი სარწყავი არხი, რომელიც მოედინება სოფელ თისებიდან. ამ წყლის, ამ სარწყავი არხის გაწმენდით სამუშოები, როგორც ადგილობრივ მოსახლეობამ, ისევე ჩვენც ჩართულები ვართ, სპეცტექნიკა ჭირდება და ამ შემდეგ ვახორციელებთ, მაგრამ სამწუხაროდ მოგეხსენებათ, წელს ისეთი წელი იყო, წყალმცირობა იყო და ამ სარწყავმა არხმა ვეღარ უზრუნველყო ბუნებრივმა სარწყავმა არხმა მოსახლეობისათვის საკმარისი რაოდენობის წყლის მეწოდება და დადგა საჭიროება, რომ ჩვენის რამოდენიმე წლის წინ აღდგენილი
ასე თქვა ატომისადგური ხელოვნური მიწოდებით მისი მაგისტრალი გაგვეგზელებინა ამ უბნისათვის. მოგეხსენებათ რომ ბუნებრივი სარწყავი არხი არის სრულიად უფასო მოსახლეობისათვის და აქ ხარჯი არც მუნიციპალიტეტს აქვს და არც მოსახლეობას და ხელოვნური მიწოდებით რა თქმა უნდა ჩვენ სუბსიდირებას გავდივართ მუნიციპალიტეტი, თუმცა ელექტროენერგიის რაოდენობას რაღაც გარკვეულ ღირებულებას იხდის მოსახლეობა. დადგა საჭირო თუ არა ჩვენ დავიწყეთ მაგისტრალის გაგრძელება, რაღაცა მანძილამდე მივედით და იმ რესურსი რაც აქვს ატომ სადგურს იმ სიმაღლემდე, ანუ ნიშნული რაც არის აწევის სიმაღლე ატომ ტუმბოსი, აი ამ ნიშნულამდე ავედით. მაგრამ ფიქრობ რომ ეს უფრო არვათ თვითონ მოსახლეობა შორის იყო იქ რაღაცა გარკვეული ერთი ნაწილი ამბობდა რომ აი ასე გავაკეთოთ, მეორე ნაწილი ამბობდა ისე, მეც პირადად რამდენჯერმე გახდით შევხვდით მოსახლეობას, რაზეც შევთანხმდით, გამოირკვა რომ მე იქ ვიღაცას ის არ მოეწონა და ეს ესე უთანხმობა იყო რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ დავასრულეთ ადგილზე, ჩვენ ვიყავთ ადგილზე ბატონზაზე და კადრებიც გვაქვს და ამის შესახებ შეგვიძლია ნახოთ. ეს ზედმეტი ხარჯები რა თქმა რო წევს მელიქიძე, ეს ტურბები რო აყავს გამოსაჩენ ადგილებში უდაბნოში ხო არ ცხოვრობ რო გაღმა ასფალტიდან დაინახონ მელიქიძე მის დადგავ, ეს ეყვანა მაღლა და ასიანი ტრუბით მოეყვანა იქამდე თუ ძანგული თუნდოდა ენას გაკეთებებზე აუცილებლად შენ ყველაფერზე თანახმარა ესეც გაკეთება, იმიტომ რომ საჯაროს მოხელე ხარ ახლა და თანგეშინია იმის მე არ მეშინია და საკარგი მე და შიში მე და შენ ტალახში რო მატარე და დამაზომიე პირველ რიგში ეს ხო არ იყო პროექტში ხო კეთებოდა ისი რატო შეიცვალა გაკეთდება რატო შეიცვალა გაკეთდება როდის გაკეთება ეს არ იყო ამას აკეთებდა რომელსაც პეტრე არ დაბადებულა ბოშე არ დაბადებულა პავლე სარქმევდენო ეს პროექტში არ იყო ამას აკეთებდა რომელიც იყო ის გამიჩერე ხოსე კაცერა დამაშა ვიცი როდის გაკეთება ხვალე აგიჩეხავს იმის დაიწყე ხვალე ჩაგდება ტრუბის აგიჩეხა დამიწყო დღესა უნდა მოსავიყო თუ არავჩეხო ხვალ კიდე ჩამოვიყანა მას გასნევრივლო შიერი ვარ 7 სულ ადამიანს ავაჭამო ინვალიდი ქალი მიწვენია სახში რავჭამო წელ 70 მიასეთი სიმით იმაკ დათესილი ვერ ავიღებ 7 მეშოქტაროს მაინტერესებს ეს ადამიანები ამბობდნენ რომ თავდაპირველად პროექტი შეიქმნა სხვანაირად რომ გათვალისწინებული იყო ის რომ და ასულიყო წყალი იქამდე სადაც მათი ბაღები იყო რომ მაღალი კი იყო ეს ასასვლელი აღმართი კი იყო მაგრამ პროექტი ყველაფერი ჩადებული იყო თუმცა ბოლო პერიოდში შეიცვალაო ერთ-ერთი ადგილობრივი ამბობს ეს გადაწყვეტილება იყო თუ არა პროექტი თავდაპირველად სხვანაირად შერგენილი და შემდეგ რატომ მოხდა მისი ცვლილება ხოდი ახლა ჩვენ თავიდან გავერკვიოთ ეს სამუშაოები რომელიც შესრულდა და რომელზეც თქვენ ბრძანებთ და მოსახლეობა ეს არ იყო პროექტი გათვალისწინებული ამ სამუშაოებს ასრულებდა ჩვენი IP მელიორაცია რაზეც ამას ხო კიდევ ეს არის ეს პროექტია რომელიც მიმდინარეობდა ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ რახან საჭიროება გახდა რომ მაგისტრალი იყო გასაგრძელებელი ანუ მილიონი იყო გასაგრძელებელი და იმნიშნოდა მიყვანდა როგორც მოახსენეთ ბუნებრივი სარწყავი არხის გამო რომ იქ საკმარისი რაოდენობის წყალი აღარ შემოვიდა სოფელში ამიტომ ჩვენ ტენდერზე არ გამოგვიტანია მუნიციპალიტეტთან თანხები დამატებითი თანხები აბსოლუტურად არაფერი არ გახარჯულა და არც იყო დაგეგმილი რომ თანხები გახარჯულიყო მუნიციპალიტეტს რეზერვში ყოველთვის აქვს მილები რომელიც მოხდა მათი ტრანსპორტირება და IP-ს ფარგლებში სადაც მობილიზებული არის სამუშაო ჯგუფი იქ არის როგორც შემდუღებელი ისე სხვადასხვა სპეციალისტები და ისინი სისტემატიურად როგორც სამილიარაციო სისტემას ისევე სასმელი წყლის სისტემებს უვლიან და ასე ვთქვათ ისინი მოვლაპატრონობის ქვეშ არის და განკუთვნილია მათთვის გარკვეული ხელფასი აი ამის ფარგლებში მოხდა სამუშაოში შესრულება ისე რომ დამატებითი თანხები მინდა ისევ დავაზუსტო რომ ამისათვის მუნიციპალიტეტიდან არ გამოყოფილა ანუ შიდა რესურსით მოხდა ამისი გაკეთება თუმცა მე როგორც მოგახსენეთ რა თქვენ კითხვა დასვით რომ იყო თავიდან ასე მეც გითხარი და კიდევ მინდა დავადასტურო რომ მოსახლეობისთან შეხვედრის დროს რამოდენიმეჯერ შეიცვალა ამ მიმართულება მილსადენის საიდან წასულიყო რა თქმა უნდა იყო ერთი ჯგუფი მოსახლეობის აბუდა სხვა მიმართულებას მეორე ჯგუფი აბუდა მომ საბოლოო ჯამზე ჩვენ შევჯერდით და ბოლო ჯამში იქ მე მგონი ერთი ადამიანი დარჩა უკმაყოფილო მაინც და მაინც რატო თქვა
თავისი პროექტი. და ის ამბობდა 15 ოჯახი იყო ასეთი, სადაც არ მიდის. ამბობდა, მაგრამ რეალობაში სხვა სურათი იყო იქ, ის ამბობდა, მაგრამ ისე არ არის. Ну, ჩვენ ყავდა კიდე ჩაწერილი ადამიანები, შემდეგ შეგვიძლია უკვე ამაზე უფრო ვრცელად ვისა, უბრალოდ მაინტერესებს. Да, გაგძელდა. Я. А, давайте, подождите. Подвигните, мне даваузусто, რომ მიუხედავთ ამისა, იმ ადამიანის აზრით გათვალისწინებული იქნება მუნიციპალიტეტის მიერ, ჩვენ მილიგმ გავაგრძელეთ, კიდევ დამატებით შევისწავლეთ და რესურსი გაუძლიერეთ ტუმბოს და იმ ნიშნულამდე მივიყვანეთ, სადამდეც არის და გამოვცადეთ კიდევაც წყალიც ავიდა ემონდა ის, რომ მომდენო წელს შეუძლია თავისუფლად სარგებლობას მოსახლეობა. ამისი კითხვა მინდოდა ზუსტად, ანუ მომდენო წელს ამ ადამიანებს პრობლემა არ შეექმნება საწყალთან დაკავშირებით. კიდევ ერთი პრობლემა მინდა შეგახსენოთ კალდესთან დაკავშირებით. სულ ახლა ხანს გუშინ იყო ჩვენი ჟურნალისტი სოფელში ჩასული და ისინი ამბობენ, რომ სასმელი წყლის პრობლემა დგას. მართალი გითხრათ, ბოლოს მე მგონი 2020 წლის იანვრიდან დავიწყეთ კალდეში წყლის პრობლემაზე წერა და წელს მოხდა რეაბილიტაცია. ამის ფის ფონდიდან 280,000 ლარი გამოიღო დაახლოებით. ამისი რეაბილიტაცია ცისთვის, თუმცა ახლაც კიდევ პროტესტი აქვს ამ ადამიანებს, რომ არ აქვს ეს სასმელი წყალი. მე ვიცი ზაფხულში რა პრობლემაც იყო, იმიტომ რომ ისინი ამბობენ, რომ ერთი უბანი თავისთან უშვებს, მერე მეორე უბანი მიდის და თავისთან უშვებს და ასე შემდეგ. ანუ რატოა ეს პრობლემა ამ სოფელში რეაბილიტაციის შემდეგაც კი რატომ არ აქვს ამ ადამიანებს წყალი? პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ რაც თქვენ ბძანეთ, ეს სამუშაოები ახლა მიმდინარეობს, რეაბილიტაცია შიდაქსელის არ დასრულებულა. კი ბატონო. ეს არის აკლდის იცით რო კიდე რამოდენიმე უბნად არის ასე ვთქვათ დაყოფილი, ეს არის ქეუბანის სასმელი სიდაქსელის რეაბილიტაცია და სწორედ ახლა მიმდინარეობს ეს სამუშაოები. რაც შეეხება მე ნახეთ თქვენ დღევანდელ თქვენ დაიდო თქვენ დაზეთზე იმ ქალბატონის სიუჟეტიც იყო და ასე შემდეგ, ეს შუაუბანი ქვია ამას, ზედაუბას ეძახიან, სადაც შუაუბნის ზედამხარეა, სადაც ამ პროექტის პარკლებში სამუშაოებია ჩატარებული, აქ უბრალოდ სხვა მიზეზი არის. სახარეს ორ დღეში ერთ ორად არის გაყოფილი მაგისტრები, ერთი დღე იღებს ერთი უბანი, მეორე დღე მეორე უბანი და ვიც იყო აქ ოპერატორი, რატომღაც არ ვიცი, მოსახლეობა რაღაც ფარში არ დაუდგა და ამის მარაგი არ არის ორივე დღეს რომ მიიღოს ორივე უბანმა მაგალითად. იმიტომ რომ სამი უბანია და როგორ შეიძლება მთელი დღის განმავლობაში ადამიანი უწყლოდიყოს, ხო? სამწუხაროდ დებეტი ჩვენი მიზანი არის რომ მოსახლეობა მიიღოს სუფთა წყაროსხლები. ჩვენს მიერ არა მარტო კლდეში მთლიანად მუნიციპალიტეტის პარკებში, აი მინდა ვთქვა რომ 2015 წლიდან პირადად მე ჩართული ვიყავ ამ პროცედურებში და ყველა წყარო თუ რამე არსებობს მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე მთლიანად გვაქვს შესწავლილი. როგორც ქალაქისთვის საჭირო მარაგები, ისევე სოფლებისთვის. სამწუხაროდ რაც კი შეიძლებოდა რომ სოფელ კლდეში მიგვიმართა წყაროები, სუფთა წყალზე აქ საუბარი, აბსოლუტურად ყველა წყარო მოძიებულია და მიმართულია. სოფელ კლდეში ახლა ორი მიმართულებით მიედინება წყალი, ეს არის ერთი ბოგა, სოფელი ბოგაცა და კლდის მაგისტრალი ერთად და მეორე არის ტატანისი კლდის მაგისტრალი. ტატანისი კლდის მაგისტრალი ეს არის ჭვითის ეგრეთ წოდებული ღელიდან მოედინება ეს წყაროები და აქაც და მეორე მიმართულებითაც თუ სადმე იყო წყარო ყველა მოძიებული და მიყვანილი. მაგრამ სამწუხაროდ ის რაოდენობა ის დებეტი არ არის წყლების სასმელი წყლის რომ მთლიანად 24-ათიანი წყალმომარაგება ქონდეს ამ სოფლებს. შესაბამისად არის აქ რეზერვუარები რომლის რეაბილიტაციები ჩვენ ჩავატარეთ და გრაფიკით მიეწოდება რა თქმა უნდა ყველა მოსახლეს. აქ იყო ზეობაში მოგვარებულია საკითხი, კლდეს დაუბრუნდები, კლდეზე ვსაუბრობთ. იმ შუაუბანში ჩვენ რამოდენიმე წლის წინ მოვაგვარეთ და მოგვარებულია, მაგრამ დარჩა ქეუბანი, რომელსაც რეაბილიტაცია ამ წუთში მიმდინარეობს. მე თვითონაც გახდით ორი დღის წინ შემოვიარე, ნახე ყველა უბანში რა და როგორ არის, იქ არის მცირე დასამთავრებელი სამუშაოები. ანუ ეხლა ხდება რა, არსებული ძველი იყო მაგისტრალი, მოეჭყო ახალი მაგისტრალი და გადართვა ხდება ერთი მაგისტრალიდან მეორეზე. ამის გამო არის წყალი. რა თქმა უნდა, თამდევი პროცედურებია, როცა გადართვა ხდება, ვიდრე ახალი ქსელი თმევა წყალი, ძველი ქსელი არის შეფერხებები, ხო? გადართვას რა პერიოდი სჭირდება ბატონზაზე, იმიტომ რომ ამბობენ რომ 5 დღეა არა აქვთ უკვე. არა, ეს არ არის ორი ინფორმაცია, 5 დღე წყალი არ შეფუბას არ შეფუბია. ერთ-ერთი რომელი ქალბატონიც თუ არ ვწდები გვარი ბუაშვილი მზადდება, რომელმაც საგრეში და 2 დღეა მისუბაში წყალი არ ყოფილა,
ჩვენ შევიცით და კონდა ამაზე ინფორმაცია იქ რაღაცა ტექნიკური ხარვეზია არა იმიტომ რომ წყალი პროექტი თუდა შესრულდა და წყალი არ მიეწოდება იქ არის ტექნიკური ხარვეზი რომელმაც თვითონაც იცის და შვებმაც იციან რატომ არ არის და ამას ჩვენ წინას არა იციან მოსახლეობამ რომ აი ამუბაში ვთქვათ რაღაცა შეფერხება იქნება გადართვის პროცედურები მიმდინარეობს და წყალი არ მოგეწოდებათ და ეს რა თქმა უნდა ბუნებრივი პროცედურაა სხვანაირად ვერ მოხერხდება ხო ტექნიკური ხარვეზი საკმაოდ ხო შეიძლება რომ მიეწოდოთ ამ ადამიანებს წყალი რა თქმა უნდა ყველაფერი რააც არის ხარვეზები ამოიფრება მიმდინარეობს პროცესი დაახლოებით ერთი ალბათ 10 დღე სავარაუდოდ ჩვენი გათვლებით კიდე დაჭდება ამ პროცედურებს და ამის შემდეგ 10 დღე ორი კვირა და ამის დასრულების შემდეგ ყველა მიიღებს წყალს თანაბარი რაოდენობით მაგრამ გრაფიკით რა თქმა უნდა კი ბატონო, ბატონო, მინდა ახლა ქალაქზე რომ ვისაუბროთ. ქალაქთან დაკავშირებით, კონკრეტულ პროექტებზე მინდა რომ გავუსვათ ხაზი, საცურაო აუზის პროექტთან დაკავშირებით, მაინტერესებს რა ხდება, იმიტომ რომ იყო ამ საცურაო აუზის პროექტთან დაკავშირებითაც რაღაცა პრობლემები, ასე ვთქვათ, თუ ხარვეზები, იქით დეპუტატები ამბობდნენ რომ რაღაც შენობის დემონტაჟს ეწინააღმდეგებოდნენ და ასე შემდეგ, რა ხდება საცურაო აუზთან დაკავშირებით, მე ვიცი რომ გამოცხადებულიც იყო საპროექტოზე ტენდერი. კარგი, რა ხალ ქალაქ ახალციხეზე ვსაუბროთ, მე რამოდენიმე მსხვილ პროექტს შევეხები, რომელიც ქალაქ ახალციხეში, თქვათ, მიმდინარეობს და არის დაგეგმილი ან შესყიდვის პროცედურებია. ეს ახლა რაც მე აღარ ჩამოყვები ქალაქში, რაც თქვათ, ქუჩები მოეწყო, საფეხმავლო ბილიკები, სპორტული მოედნები, რეაბილიტაცია და შენობა მიმდინარეობს, ამ სემას აღარ შევეხები, ესედაც იცი ჩვენ მომსახლეობამ და ხედავენ რაც და როგორც გაკეთდა, მე მინდა შევეხო საკითხს რა მიმდინარეობს. ეს არის რამოლიმე მსხვილი პროექტი, რომელიც მუნიციპალური განვითარების ფონდმა და ინფრასტრუქტურის სამინისტრომ, რა თქმა უნდა, სამხარეო ადმინისტრაციის გვერდჩიდგომით, მხარდაჭერით და ინიციირებით მოხდა ამ პროექტების განხორციელება და განხორციელდება. პირველ რიგში მინდა შევეხო რა ხან თქვენ საცურაო აუზი ბძანეთ, აქედან დავიწყოთ. ეს არის მართლაც ისტორია, მთელი არა მარტო ერთი წელი, დიდი ხანია წლები ამაზეა საუბარი და მე მინდა ახალციხის მოსახლეობას რომ კიდევ განმეორდები, რა თქმა უნდა, ჩვენი ხარის გუბერნატორის მხარდაჭერით, ბატონ ბესი კამერაშის მხარდაჭერით, ესა და სხვა პროექტებით, რომელსაც მე ახლა ჩამოთვლის სხვა პროექტებს, მისი გერჩიდგომით მოხდა ამ პროექტების განხორციელება და მოხდება კიდევ უამრავი სხვა, რომელიც ეგეგმება. ეს არის საცურაო აუზზე მიმდინარეობს შერჩევა შეფასების პროცედურები, ასე ქვია შეშენებლობის, ხო? დიახ, ტენდერი დასრულებულია, არის გამოვლენილი რამდენიმე თქვათ გამარჯვებული, ну, აქ სხვა წესით ხდება, ну, მუნიციპალური განვითარების ფონდი ცოტა სხვა პროცედურებით აფორმებს ხელშეკრულებებს, ვიდრე თქვათ მუნიციპალიტეტი ან სხვა შემსრულებელი ორგანიზაცია. ამიტომ ეს პროცედურები არის თანხა რა თქმა უნდა გამოყოფილია და აი ეს პროცედურები ძალიან მალე გაფორმდება, რა თქმა უნდა, პულსე ხელი გვიდევს, ასე რომ ვთქვათ, ყოველდღიურ რეჟიმში კონტროლზე ყავს და ძალიან მალე გაფორმდება ხელშეკრულება და დაიწყება საცურაო აუზიც. ეს არ არის მარტო საცურაო აუზი, მე მინდა კომპლექსი განუმარტო კიდევ ერთხელ რომ ეს არის კომპლექსი, სპორტული კომპლექსი და საცურაო აუზი ერთად, იქნება ორი საცურაო აუზი, ერთი უფროსებისათვის და მეორე მოზარდებისათვის, პატარებისათვის უფრო სასწაულო იქნება ეს ერთი. ასევე შიგნით იქნება სხვადასხვა სახის სპორტ დარბაზები, მათ შორის ფიტნეს დარბაზი, საკონფერენციო დარბაზი, სივრცე კაფისათვის, დასვენებისათვის და ნუ მიმდებარეთ უამრავი ინფრასტრუქტურა, რომელსაც როცა მეეცემა საშუალება, შეუძლია რომ ოჯახი შევიდეს ამ თითოეული ინდივიდუალური ადამიანი და საკმაოდ დიდ როლს ატაროს აქ. გარდა ამისა, საცურაო აუზისა ასევე მინდა გავამახვილო საბავშვო ბაღის მშენებლობის პროექტზე, რომელიც ქვეყნის მასშტაბით რამოდენიმე შენდება და მათ შორის ორი ახალციხის მუნიციპალიტეტში იქნება ახალი საბავშვო ბაღი, ეს ევროსტანდარტებით და ყველა იმ გათვალისწინებული რეკომენდაციებით, რომელიც ნამდვილად საჭიროებს დღეს, ეს იქნება 180 ახსაზდელზე. ეს არის რუსთაველის 128 სამხედრო დასახლებაში, ამაზეც საუბრობთ, დასახლებაზე და აქ იქნება ერთ-ერთი საბავშვო ბაღი. რახან ამ დასახლებაზე ვსაუბრობთ, ჩვენ უკვე 2021 წლისაც შევეხები, გეგმებში გვაქვს აქ გათვალისწინებული შენობა ნაგებობების რეაბილიტაციები. ჩვენ მიერ და სპეციალისტების, მოწვეული სპეციალისტების მიერ მოხდა შესწავლა
ყველა შენობის, რომელიც შენობის რეაბილიტაციაც შეიძლება შემდგომი ექსპლუატაციისათვის, ყველა შენობაზე მომზადებული გვაქვს სამშენებლო პროექტი და ძირითადი მიმართულება აი ამ დასახლების სრულად ამ ტერიტორიის სრულად აღდგენა მოხდება. ეს იქნება ყოფილი კინოს შენობა, მისი აღდგენა და სრული რეაბილიტაცია, იქნება კულტურის სახლიმაც და ასევე კინოს შენობაში აღჭურვილობით, გაგრილება, გაცივების სისტემებით და გახმოვანებით ყველაფრით ერთად. ასევე იქნება იქ ყოფილი სასადილო შენობა და აქ იქნება ასევე სპორტ კომპლექსი, რამოდენიმე სპორტული დარბაზი იქნება და მის მიმდებარედ როგორც ღია ეს როდის იქნება ბატონო ზაზა 2021 წლის გეგმას გეუბნებით, რომელიც გეგმაში უკვე გაწერილია და ცენტრალური ბიუჯეტიდან მოხდება ამ თანხების დაფინანსება. ასევე აქ არის შენობები, რომელიც ეგრეთ წოდებული ლაზარეთს ეძახდნენ და შტაბის შენობა, ამ ორივე შენობის რეაბილიტაცია მოხდება და აქ უკვე ახალგაზრდული მიმართულებით იქნება, როგორც ახალგაზრდული ცენტრი, ისე კულტურული მიმართულებით სხვადასხვა ოთახები და დარბაზები იქნება მოწყობილი. და მთლიანად ეს ღობე, რომელიც რუსთაველის ქუჩას ყოფს ამ ტერიტორიასთან, ეს ღობე მთლიანად იქნება მოხსნილი და მთელ პერიმეტრზე მოეწყობა სკვერი, პარკი, სადაც იქნება როგორც ბავშვებისთვის სივრცე, მოზარდებისთვის თავისი ატრაქციონები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასეთ ბავშვებსაც ბაღი ახსენე და მკითხავ თუ სანამ გადავალ სხვა პროექტზე, ჩვენ ამ თემას მიუყვებით და დღეს გამოვაქვეყნეთ კიდეც მასალა, შენებელი კომპანია როგორც ჩვენს გამოვლენილია უკვე და შეფასე არ არის შეასრულებს ბაღის მშენებლობას, თუმცა ისინი ამბობენ რომ ელოდებიან თქვენგან ნებართვას რომ დაიწყონ მშენებლობა, ანუ არის დაგიბრუნდებით, წავიკითხე თქვენ მიერ გამოქვეყნებული მასალა, მაგას მოგახსენებთ, მაგრამ მოდის ვიგი მინდა რომ დავასრულო ის საკითხი, რაზეც საუბრობდი. ეს ასევე ეს კომპლექსი რუსთაველის ქუჩიდან ასევე მზადდება გზა, რომელიც ის პროექტი, რომელიც დაუკავშირდება 9 აპრილის ქუჩაზე მდებარე 9 სართულიან კორპუსებს, ეგრეთ წოდებულს, და მთლიანობაში ეს ყველაფერი გადავა ტბის მიმდებარედ. ტბის მიმდებარედაც ჩვენ საკმაოდ დიდი პროექტი გვაქვს, ეს დაახლოებით 1.5 მილიონზე მეტია, ეს პროექტი 1.7 მილიონს მოიცავს, სადაც ასევე იქნება სამი სხვადასხვა მიმართულების სპორტული დარბაზი და უკაცრავად სპორტული მოედანი, ხელოვნური საფარიანი, ეს არის ჩონგბურთის, კალათბურთის და ფეხბურთის, თავისი მაყურებელთა სივრცე იქნება. ასევე ამ ტერიტორიაზე მთლიანად მოეწყობა საფეხმავლო სარბენი და ვერუბილიკები თავის განათებებით, ორი ბავშთა სივრცე იქნება და ახალგაზრდებისათვის კიდევ სხვადასხვა სივრცეები. ანუ ეს 2021 წელს მოესწრება, ბატონო. 2021 წელს პროექტია როგორც ჩანს. ბატონო. საკმაოდ რთული პროექტი ჩანს და 2021 წელს მოესწრება, ხო? დიახ, 2021 წელს. ჩვენ უკვე დეკემბრიდან ეს პროექტები, რაც ჩამოთვალეთ, ეს რთული პროექტები ყველა უკვე გადაცემული არის ინფრასტრუქტურის სამინისტროში და აი ალბათ დეკემბრიდან უკვე დაიწყება თანხების გამოყოფა და იანვარში უკვე ჩვენ ყველას გავიტანთ ტენდერზე. კი ბატონო, მუსიკალური ასევე იქვე მინდა დავასრულო, თუ შეიძლება, იქვე მინდა თქვა რუსთაველის 124-ში ის შენობები, რომელიც აღარ ექვემდებარება რეაბილიტაციას, ჩვენ გამოგვიჩინა პარტნიორი, ეს არის გერმანიის საელჩოთან, ესეთ ეგრეთ წოდებული GIZ არის ესეთი ცნობილი ორგანიზაცია, რომელმაც დაახლოებით 210 000 ლარი გამოგვიყო იმისათვის, რომ ეს არის გრანტი, რომელიც მუნიციპალიტეტში ჩამოვა და არსებული შენობების, რომელიც კიდევ განმეორდები აღარ ექვემდებარება აღდგენას, მათ ასე ვთქვათ დაშლაზე იქნება, დემონტაჟი მოხდება ამ შენობების და დამცავი ღობე იქნება გარშემო, რომ გაიმიჯნოს საზღვარი. მან 39 ჰექტარი აქვს მუნიციპალიტეტს და ასევე ამ ტერიტორიაზეა სხვა ინფრასტრუქტურა დაგეგმილი. კიდევ სხვა გეგმები გვაქვს ჩვენ ამ ტერიტორიაზე, ამ ეტაპზე არ ვაჟღერებთ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია მაგ უბნისთვის და ალბათ ჩვენ ცოტა ხანში გვეცოდინება კიდევ სხვა ინფრასტრუქტურა. ასევე მსხვილი პროექტია ერთადერთი, რაღაც სასმეც წაზე საუბრობდით, მინდა რომ ეს საკითხები მსხვილი პროექტების ჩავასრულოთ, ქვეითს დებართვით, კი გართმევ დროს, მაგრამ რა თქმა უნდა მოსახლეობა საინტერესებს, ეს არის სასმელი წყლის მომარაგება ქალაქ ახალციხის, რომელიც ტენდერიც უკვე დასრულებული ასევე,
ეს ინფრასტრუქტურის სამინისტრომ თან გვერდჯდგომით და რა თქმა უნდა სამხარეო ადმინისტრაციულის გვერდჯდგომით და მხარდაჭერით გამოცხადა და გამოცხადა წყალომარაგების კომპანიამ, აქაც გამარჯვებული ორგანიზაცია არის, როგორც მოგახსენეთ, და 11 მილიონიანი პროექტია, რაც მოიცავს ახალციხისათვის 24 საათიანი წყალომარაგებას. და იმ უბნებში, სადაც საკანალიზაციო ქსელი არ არის, მის მოწყობას. ეს იქნება ინფორმაციისათვის მინდა გითხრათ, რომ სოფელ ჭაჭარაკში ეგრეთ წოდებული ჭალის წყალს ეძახდნენ ახალციხეში ამ ტერიტორიის აღდგენას ათუმისადგურის და სრული დაცვით იქ საქლორატურები და ასე შემდეგ ყველაფერი რამოდენიმე რეზერვუარი დაემატება ქალაქში და ჩვენ ვფიქრობთ რომ 2021 წლის ბოლოს უკვე ახალ ქალაქ ახალციხეში გრაფიკი წყალი არ გვექნება და ყველა უბანი მიიღებს სასმელ წყალს უკვე 24 საათიან რეჟიმში. რაც შეეხება საბავშვო ბაღს, რომელიც იყო თქვენთან თქვენ სიუჟეტის ნახეთ ისე რომ აქტიური მოხმარებელი ვარ თქვენი, მინდა გითხრათ. ძალიან კარგი. თვალყურს. ძა ხანდიხად დადებითად, ხანდიხად უარყოფითად გვაშუქებთ, მაგრამ ამას საწებით მნიშვნელობა რა აქვს, რეალობა უნდა დავინახოთ ყველამ. მაგრამ რამე და გაჩნიავი როგორ ხედავს უარყოფით. ხო, გაჩნია ხო, ვირგურ აღიქვას. ზოგს ისიც არ მოწონს, რომ ვთქვათ, საახალწლოდ ქალაქი უნდა განათდეს და რაღაცას ისეთ კომენტარები. არა, თანხად მოწონს, თანხად. განიცება, რომ ყველას მოწონს განათებული და გალამაზებული ქალაქი ალბათ. 17000 ლარად რომ ქალაქი გაალამაზოს საახალწლოდ დამატებით რაღაცა შემოიტანო, მე მგონი მართლა უფრო მეტი ეკუთვნის ჩვენს მოსახლეობას, იმიტომ რომ ამას იმსახურებს ჩვენი მოსახლეობა. დაუბრუნდეთ ჩვენ საბავშვო ბაღის მშენებლობას, აქ ახალციხიდან მერიიდან რა თქმა უნდა არ ერუდებიან თანხმობას. ეს არის მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ გამოცხადებული ტენდერი და სწორედ მათთან არის კომუნიკაცია, თუმცა როგორც მოახსენეთ ჩვენ მერია პირადად მეც სურათა ვართ პროექტირების დაწყებით დღიდან მიმდინარეობისა და მშენებლობის დროსაც რა თქმა უნდა მივიღეთ მონაწილეობას. აქ არის მცირე კორექტირება იქ კონსტრუქციებში და ეზოს კეთილ მოწყობაზე, რომელზეც აბსოლუტურად არაფერი არ არის, ხელშეკრულება გაფორმებულია, თანხმობა არის და დაიწყება, ძალიან მალე დაიწყება მშენებლობა. ისე რომ ვფიქრობთ, რომ 2021 წლის ბოლოს, როგორც არის გეგმაში გათვალისწინებული, აქ უკვე ვიზეიმებთ ჩვენი პატარა ახსაზდელები, ჩვენი პატარა, ასე ვთქვათ, მოქალაქეები შევლენ ახალ საბავშვო ბაღში. კი ბატონო, ძალიან ბევრი ვისაუბრეთ პროექტებზე, მინდა რომ ცოტა 2021 წელსაც შევეხოთ პრიორიტეტებს, რაც შეეხება გარდამავალ პროექტებსაც ვისაუბრეთ თქვენ და 2021 წელი უცხოთაც მიმოვიხილეთ, მაგრამ როგორც თავიდან თქვი, ბიუჯეტის პროექტი უკვე შედგენილია და მზად არის. შეიძლება განხილვები არ დაწყებულა ამისი, მაგრამ რამდენადაც ჩვენს არ ცნობილი, უკვე მზად არის და მუშაობთ ამაზე მთელი წლის განმავლობაში. პრიორიტეტი გარდა იმისა, რომ ინფრასტრუქტურა პრიორიტეტია, ამ წელს კიდევ რა იქნება 2021 წლის ბიუჯეტის პროექტში? ისევ და ისევ რა თქმა უნდა ინფრასტრუქტურა და წელს ისევ დასაწყისი წლის დასაწყისი დაიგეგმა 16.500.000 ლარით, თუმცა ეს დასაწყისია და ამას რა თქმა უნდა წლის განმავლობაში შეემატება ცენტრალური ბიუჯეტიდან გამოყოფილი თანხები, როგორც გითხარით სხვადასხვა მიმართულებით. წელს მაგალითად 2020 წელს დაახლოებით მილიონზე მეტი სკოლებისთვის იყო გამოყოფილი და იმ მათ ინფრასტრუქტურის მოწყობაზე, რაზეც მუნიციპალიტეტმა მიიღო მონაწილეობა და სველი წერტილები და სხვადასხვა საჭიროებები მოეწყო სკოლებში, ეს ისევ გაგრძელდება. ფაქტიურად სველი წერტილები თითქმის ჩვენ დავავთავოთ სკოლებში და სხვა უკვე მნიშვნელოვან პრიორიტეტებზე გადავალთ და ასევე იქნება სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში ეს პროექტი ისევ გაგრძელდება. 612.000 ლარია დაახლოებით გამოყოფილი ამის და ისევ ცებაში მუნიციპალიტეტი კვლავ შევა და რა თქმა უნდა იქნება ცენტრალური ბიუჯეტიდან გამოყოფილი თანხები დაახლოებით 8 მილიონს ველოდებით მომდევნო წლისათვის, სადაც უკვე პრიორიტეტები, როგორც მოგახსენეთ, ძირითადი აქცენტი გამოხილებული იქნება ისევ ქალაქში ინფრასტრუქტურის მოწყობაზე. ანუ ჩვენი მიზანი ის არის, რომ ქალაქში მეტი საჭიროება ასე ვთქვათ ტურისტული ინფრასტრუქტურის მოწყობისთვის და არა მარტო ტურისტული, კულტურული, სპორტული,
ცხოვრებისათვის, ქალაქისათვის სამწუხაროა, რომ ჩვენ არ გვაქვს კულტურის სახლი არის და რომელიც სარეაბილიტაციო, არ გვაქვს სივრცეები, სადაც ჩვენი მოსახლეობა გვაქვს, მაგრამ ძალიან ნაკლებია და დასვენება, ასე ვთქვა, დასვენებისთვის დრო გამოიყენონ. იმიტომ ცხდება, ვთქვა, თვის მიმდებარე ტერიტორიის აღდგენა და იმიტომ არის ახალი რეკრეაციული ზონა შეიქმნება ყოფილი მესაზღვრეების ტერიტორიაზე, რომ ჩვენმა მოსახლეობამ, ასე ვთქვა, გამოიყენოს ეს თავისუფალი დრო და სივრცეში, თავისუფალ სივრცეში, როგორც სპორტულად, ასევე კულტურული მიმართულებით იქნება რამოდენიმე ახალი, ვთქვათ, ობიექტი დაგემატება, ხო? მუსიკალური სკოლა ვახსენებოდი შიბატანძე, წეღან და ვეღარ დავასრულე. მისი რეაბილიტაცია, როგორც ვთქვი, გამოცხადებული იყო ტენდერი საპროექტოზე იდა და როგორ დასრულდა, შეიძლება თუ არა კომპანია, პროექტი თუ არ დასრულებული და შენ სამშენებლო ტენდერი თუ ახსენებ, მე როდან მახსოვს, სამსაკიცაც შევეხებოდი. მოგახსენეთ, რომ კულტურული მართულებითაც და გარანტირების მართულებითაც მუშაობს მუნიციპალიტეტი, როგორც სპორტის მიმართულებით. აქვე მინდა გითხრათ, რომ სამხატვრო სკოლის რეაბილიტაცია უკვე დაიწყო და ეს განხორციელდება, როგორც ექვსსართულიან შენობაშია, ხო, ქალაქის ეს განთავსებული და როგორც თვითონ სამხატვრო სკოლის ისე მის სარდაფის და ეს სივრცედ გამოყენებული იქნება. რაც შეეხება მუსიკალური სკოლის პროექტირება, დასრულებულია პროექტი, უკვე გვაქვს ჩვენ და ამ ეტაპისათვის თანხის მოძიების რეჟიმში ვართ, რომ მისი რეაბილიტაციაზე გამოაცხადოთ ტენდერი. დაახლოებით 800-900000 ლარამდია, 850-900000 ლარამდია პროექტის ღირებულება, როგორც მახსოვს, და აქაც ფიქრობთ, მე არ მინდა უკვე წინასწარ თქვა, ის ფიქრობთ 2020 წელში გახორციელდეს, მაგრამ ის რაც უკვე ვიცი, რომ ჩასმულია გეგმაში, ეს პროექტები მოგახსენეთ. მაგრამ ფიქრობ, რომ სამხატვრო სკოლის მოკაცრავად მუსიკალური სკოლის რეაბილიტაციას დაიწყება 21 წელს, მაგრამ ასევე იგეგმება ცენტრალური სტადიონის რეაბილიტაცია. ამაზეც არის ძალიან მნიშვნელოვანია მისი ყოფნა და ახალციხისათვის და მთლიანად ჩვენი მხარისათვის. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ 2020 წელს ჩამოვაყალიბეთ ფეხბურთის ახალი გუნდი, რომელიც ძალიან წარმატებულად ასპარეზობს. პირველი წელია დაიწყეს მათ და ფაქტიურად საპრიზო ადგილებზია, მეორე ადგილზეა, მეორე მესამე ადგილზეა, ესე ასე ვთქვათ, თამაშის შემდეგ ხან მეორეზეა, ხან მესამე ადგილზეა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ისევე როგორც სტადიონთან დაკავშირებით რა გეგმებია, არის პროექტი, როგორც უნდა გოჩიდგომა, ასევე სტადიონს უნდა გოჩიდგომა, უნდა სარწყავი სისტემების მოწყობა და იქ მაყურებელთა სივრცე, თვითონ სპორტსმენებისათვის გასახდელები, უკაცრავად საშხაპეები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მოსაწყობია და საჭიროებები არსებობს. ბატონ ზაზა, თუ რა იგეგმება კონკრეტულად, თუ არსებობს პროექტი ამასთან დაკავშირებით და როდისთვის დაიწყება ეს სამუშაო? პროექტზე მუშაობა მიმდინარეობს, თუმცა ამ ეტაპზე მოლაპარაკების სტადიებში ვართ. ფეხბურთის ფედერაცია გამოთქვა მოგზაობა, რომ ისინი მოაწყობენ სტადიონის გასარწყავი სისტემას. ამაზე როგორც სამხარეო ადმინისტრაცია ჩართული, ისე მეორე, ასევე ჩვენი კანდიდატი დეპუტატობის, ნუ უკვე ჩვენი ამ შემთხვევაში არჩეული დეპუტატი ბატონი ანტონიც იყო ჩართული და შეთანხმება არის, რომ საწყავ სისტემას მოაწყოს ფედერაცია და ჩვენ უნდა მოვაწყოთ დანარჩენი ინფრასტრუქტურა და ამაზე მუშაობთ. ნუ დეტალებში ცოტა მოგვიანებით შეგვიძლია ამაზე გითხრათ. შეგვიძლია ვარაუდოთ, რომ 2021 წელს იქნება ეს? ვარაუდით შეგვიძლია, კი არა, იგეგმება 2021 წელს ამის განხორციელება და ნუ უფრო დეტალებზე ცოტა მოგვიანებით. მოგეხსენებათ, არ მინდა წინასწარ თქვა, რომ ბიუჯეტია, ხო, ყველაფერია, იმდენი პროექტი ჩამოთვალე ჩვენ, რომელიც ნამდვილად მოიცავს ბიუჯეტს და დამატებითი თანხებია საკირო, რაზეც მოლაპარაკები მიმდინარეობს, რომ დამატებითი თანხები ჩამოგვივიდეს, რომ ჩვენ ეს პროექტებს განახორციელოთ. ასევე ჩვენ თანამშრომლობთ, როგორც მოგახსენეთ, გერმანიის საერთაშორისოდან GIZ-თან და მათ ესენი მუშაობენ ამ წუთში ახალციხის კონცეფციაზე, რომელიც იქნება ტურისტებისათვის განკუთვნილი, ასე ვთქვათ, ისივცები მოსაწყობი და სწორედ სტადიონის მიმდებარედ იქ 3 ჰექტარი ფართობი აქვს მუნიციპალიტეტს. ეს არის მეორე სკოლასა და სტადიონს შორის, სატყეოს ადმინისტრაციული შენობის უკანა ნაწილში
ამის აქ სკვერის მოწყობას რო ქალაქს კონდეს კი გვაქვს პარკი სკვერი ცენტრში მაგრამ მოიხსენებათ არასაკმარისია და დიდი პარკის გაკეთებას გიგმოთ აქ და ამის ამაზეც მიმდინარეობს პროექტს მოგვიმზადებ ჯიაიზეთი ასე ვთქვა კი ბატონო ჩვენი გადაცემა უახლოვდება უკვე დასასრულს ბოლო კითხვა მინდა რომ გიკითხოთ 2021 წლის ბიუჯეტში პანდემიისთვის თუ არის განსაზღვრული რაღაცა თანხა იმიტომ რომ არ არის ხო დასრულებული და არც ის ვიცით როდის დასრულდება ყოველდღიურად რაღაცა მატულობს ინფიცირებულთა რიცხვი რა თანხაა გათვალისწინებული 2021 წლის ბიუჯეტში პანდემიისთვის დასაწყისისათვის ჩვენ 50000 ლარი გავითვალისწინებთ ჩვენ დღესაც აგერ მივიღეთ გადაწყვეტილება და იმ 25000 ლარს რომელიც იყო გამოყოფილი 2020 წელს კიდე 25000 ლარი დავამატეთ იმიტომ რომ სხვადასხვა საკითხებიერ და გაორმაგ და ის თანხა მოიწურა და გამოყვეთ მაგრამ მე მინდა თქვა რომ ის რა საკირო იქნება მუნიციპალიტეტის მზად არის იმდენი თანხა გამოყოს რაც კიდე საკირო იქნება ისე რომ როგორც ახლა თქვა საკირება გამოჩნდა და აგერ ჩვენ ბიუჯეტში გავითვალისწინეთ დამატებით 25000 ლარი ჩვენ ფიქრობთ ახლა რამოდენიმე ასე ვთქვათ სასუნთქი აპარატების შეძენას და მოსახლეობას იცით რამდენი მდგომარეობა და საკირეა და სხვა მიმართულებითაც მიგდება თანხების გამოყოფა კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ბევრი ახალი პროექტი გავაჟღერეთ, ფიქრობ 2021 წელს გასახორცელებელი პროექტი გავაჟღერეთ, ფიქრობ მოქალაქეებისთვის. მადლობა, წარმატებები, პირველ რიგში ჯანმრთელობას გისურვებთ. ჩვენ მსმენელს და მაყურებელს დაემშვიდობები და ვიტყვი რომ მომავალ პარასკევს შეხვდებით ერთმანეთს, ნახოთ. დიდი მადლობა, მადლობა მინდა გითხრა თქვენ მოწვევისათვის. მინდა ყველა ჯანმრთელობას გისურვოთ, როგორც თქვენ ზევ ჩვენს მოსახლეობას, თავარია ჯანმრთელობა, პროექტები განხორციელდება უცნობ. ნახვამდის. ნახვამდის.